სამშობლო, არ ხვატი ტრისათვის ისეთი, ცოლიშის ვერ იკლებს ვერაფრი დიოგებს, სულ რომ არაფერი, გული მაქვს სიმხელა, წმენა ქრისტიანის მთებს რომ აზანზარებს, ისეთი ცეკვაობს, ისეთი სიმღერა, აღადგენს აფლავში სადებულ ლაზარეს, სულ რომ არაფერი, დედა მყავს ისეთი, მამა მყავს ისეთი სამოთხის მარცვალი, როგორც თქვა ასეთი სამშობლო არ მიყოს, ასეთი სამშობლო რაგანცი გავცვალო, სოს რომ არ წავიდე, არ გავცდე ბასიანს, ღმერთი მყავ ჯვარცმული, ამზაზე ნათელი, ფეხებზე მკიდია ევროპას, აზიას, მე ისიც მეყოფა რომ ქვია ქართველი.